მოდი რა კაცო, მოდი. მოდი თორე ვეღარ მოვასწრებთ იმ კონცერტისთვის მომზადებას, მოდი რა. კარგი რა, რა მოიგონე ეხლა რა, რამე კონცერტება რა. რა კონცერტება? შენ 1 მაისს იცი რა დღეა? რა დღეა? რა დღეა და მშრომელთა დღეა. რამე შრომება მერე? არა, მშრომელთა სოლიდარობის დღეა. რამე სოლდადარო მოკლედ რა, არ მინდა რა. მოიცადე ეხლა რა, გაჩერდი რა. კონცერტზე უნდა გამოვიდეთ ჩვენ და ვიმღეროთ მშრომელებისთვის. და შეგვიკვეთეს ეს კონცერტი, ნუ ერთ-ერთი მონაწილეები უნდა ვიყოთ და კონცერტი არის გადასასვლელ ხიდზე. რომელზე? რა რომელზე? გადასასვლელ ხიდზეო და ყველა ხიდი გადასასვლელია, რომელზე? კაი, ხო არა აქვს ამას ეხლა მნიშვნელობა. მოკლედ თემატური სიმღერა უნდა ავარჩიოთ და უნდა ვიმღეროთ. კარგი, ხო თემატური, ესე იგი მშრომელთა დაცვის დღეა, ხო? ხო. ხო, რა თუნდა ამას ბევრი ფიქრი უნდა ვიმღეროთ ვინმე ღვაწლმოსილ ადამიანზე. ვინ არის ეგეთი, ვინზე გვაქვს სიმღერა გამახსენე, აბა? ქალბატონი მიმოზა. ქალბატონი მიმოზა, რა თქმა უნდა. დავიწყეთ. მიმოზა. დავიწყეთ მერე, მიდი მოვემზადე. ო, ეგ სიმღერა კი აღარ მახსოვს. პენსიაზე გავიდა 60 წლის მიმოზა, დაიღალა 45 წელი იბოზა და დაიღალა 45 წელი იბოზა და დაიღალა. მოიცე, რა გჭირს შენ? რა? შენ ეხა ხიბლში ხარ სადღაც, ხო იცი? რა ხიბლში ვარ, რა გინდა კაცო? რა დაგემართა, რა ტექსტი ეგ არის? ჯერ ესეთი ჩვენ ეხლა რაც ვიმღერეთ ეგ არის უკვე პენსიონერ ადამიანებზე ჩვენ გვინდა ადამიანზე რომელიც ახლა მუშაობს კონკრეტულად ახლა. არა, ეგეთი არ გვინდა, იმიტომ რომ სხვა ჯგუფები ვინც იქნება, ეგეთ სიმღერებს იმღერებენ და ჩვენ უნდა ვიყოთ ორიგინალურები. ორიგინალურები? ო, აბა რა. მაშინ ესე იგი ვიმღეროთ, გეტყვი ეხლა ვიმღეროთ ადამიანზე, რომელიც ახლა იწყებს მუშაობას. ახლა იწყებს, ანუ? ანუ დაამთავრა სწავლა და ახლა იწყებს მუშაობას. ჰა? ვიზე გვაქვს ეგეთი სიმღერა, გაიხსენე? რეზო და თავი ჯგუფელები. რეზო და ჯგუფელები. ხო? რა თქმა უნდა. მიდი მოვემზადე, არ უნდა ბევრი ლაპარაკი. მზად ხარ? მე კი. ხო. რეზო შალიკომ და გივი წელს დაამთავრეს მაღლივი გივიმ აიღო ვალები სახლში აყარა ქალები შალიკო სხვანაირია გაზეთზე გადაირია რეზო კი ბედნიერია და მღერის. ჩემ სურვილებს თვითონ ვიკმაყოფილებ, არ ვაწუხებ არც ქალებს და არც კაცებს. ჩემ სურვილებს თვითონ ვიკმაყოფილებ, არ ვაწუხებ არც ქალებს და არც კაცებს. ჩემ სურვილებს თვითონ ვიკმაყოფილებ, არ ვაწუხებ არც ქალებს და არც კაცებს. ჩემ სურვილებს თვითონ ვიკმაყოფილებ, არ ვაწუხებ არც ქალებს და არც კაცებს. რეზო შალიკომ და გივი, რეზო შალიკომ და გივი. ა? არა, არა. რატო არა? არ გამოვა. რატო რა? მშრომელთა დღე ხო არის? მერე? მერე დავუკვირდი ეხლა რასაც რეზო აკეთებს. ეს რეზო საქციელი. არის ყოვლად უნდა ყოფო და უსარგებლო შრომა. ხო. ხო, რა სოლიდარობაზეა ლაპარაკი, ვინ მოიწონებს ამას? არა, მართალი ხარ. აბა მაშინ რა? აა, ნახე ეხლა მე რა მოვიფიქრე. შენ თუ იცი შრომა რას უკეთებს ადამიანს? რას უკეთებს? აკეთილშობილებს. მერე? რა მერე? კეთილშობილ კაცზე ხო გვაქვს ჩვენ სიმღერა? აა, კეთილშობილი კი. არა, კეთილშობილი ვიცი რაც არის, მაგრამ ნუ შრომა თუ აკეთებ და მაგას ეგ არ ვიცოდი. ნუ მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს? მართლა კარგი სიმღერაა ეგ. მიდი, მიდი. ტაშ, ტაშ. ოპა. ჩემმა ძმაკაცმა ცოლი წამართვა, მე ვაპატიე. აპატიე. მე მეზობელმა ბინა დამიწვა, მე მაინც მიყვარს. ნორმალური თუ არის ახლა ეს? ჯიბგირმა ფული ამომაცალა, მე მეღიმება. მეტის ღირსი ხარ შენ. უფროსმა სულში ჩამაფურთხა, ვუძლებ სად კი ვარს. დამთავრდება მარხვა და მე თქვენ შენ სულელი ხარ? რას ლაპარაკობ? რა? სულ გაპოშტელი. რა გინდა ვერ გავიგე. რა მინდა რა? რას მეჩხუბები, რა გინდა რა, რას მეჩხუბები? რა არის აბა კაცო ეს რა? რა არის და ამოასხა კაცს. არ გვინდა. არ გვინდა ეს სიმღერა არ გვინდა. რა არ გინდა წყნარდი რა გჭირს? ხო არ გვინდა რამე სხვა მოვიფიქროთ სხვა სიმღერა. ეხლა რა ვიფიქრე მე ეხლა იცი? აბა. აი ეხლა ბავშვობაში მაგალითად ხო? აი ბავშვობაში ხო არის აი რაღაცა ოცნებები, სურვილები. აი მე მაგალითად ყოველთვის ვოცნებობდი რომ გამოსულიყავი მეხანძრე. შენ? ჟოკეი. მოდი აი პატარა რეზიკოს რო საიდუმლო აქვს. რეზიკოს საიდუმლოზე რეზიკოს საიდუმლოზე ვიმღეროთ. <laughs> მაგარი ხარ, სად გაგახსენდა რა. ვითომ შენ არ ქონია ეხლა ეგეთი საიდუმლო რა. არ ო, არ გინდა ეხლა. არაფერი არ უნდა გითხრას კაცმა შენ რა. ქალების აბანოში კუთხესთან რომ ღრიჭვა, ეს უბანში ჩემს გარდა არავინ არ იცის. დავინახე ტრაკები, დავინახე ტრაკები, დავინახე ტრაკები და ერთი ორი ისიც. ჰა? არა, არა, არ გამოვა ეხლა ესე რა. არა, ეს სიმღერა არის ზედმეტად პოლიტიკური, ვერ ხვდები შენ? ჰა? რა არის ეხლა ეს მოსმენა თვალთვალე ეს მიყურა არა, არა, რა სოლიდარობაზეა ლაპარაკი, ვინ მოგიწონებს ამას? არ ვიცი, მაშინ რატომ ამღერე, მე გამაგებინე. თუ არ გონდა ეს სიმღერა, მამღერებ მე ყოველთვის რაღაცა მიკეთებ ეგეთ რაღაცას რა. კარგი, ისა, ჩემო კარგო, ჩემო ბაჩო, დაწყნარდი ჩვენ რატო ნერვიულობ? აბა რაღაცა რა ვიცი, მე ვიწყებ შენ მეუბნები არა. კარგი, ბაჩო, ნუ მეჩხუბები ჩვენ ეს ბენდია ეს ჩვენ თუ ერთად ჩვენ არ გახსოვს ჩვენ მოვდივართ თათადან ბაბამდე, მივდივართ ბაბადან თათამდე. რა მოგივიდა ეხლა თუ საიდანაც მოვდივართ, სადაც მივდივართ, როგორც არის. მეც ავღელდი ხო. მაშინ მითხარი, შენ მითხარი რა ვიმღეროთ. მე გეტყვი რაც უნდა ვიმღეროთ. არ არის აქ მარტივად არის საქმე. მშრომელთა დღე ხო არის? მერე? უნდა ვიმღეროთ ვინმე მშრომელ უკვე ღვაწლმოსილ მშრომელ ოჯახის მუჭუჭ ადამიანზე. მუჭუჭი ადამიანი არის ეგეთი. ვინ არის და გაიხსენე ეხლა ეგ სიმღერა შენც კარგად იცი. მეზობლები. მეზობლებთან რომ სახლში რომ მიაქვს ყველაფერი რა ხო ისინი ხო კარგია ეგ. დავიწყო და დავამთავროთ ხო ნუ მე დავიწყოთ მერე და დავამთავროთ. კარგი მოემზადე კარგი. უფ. კარგია ეს თავიდანვე უნდა გამიხსენებოდა. არ უნდა ბევრი ლაპარაკი. საღამოს რო ბრუნდები და სახლში რამეს მოვიტან, შურიანი მეზობლები მემწყევლიან შორიდან. რა ვქნა რა გავაკეთო, ფიქრობ დიდი ხანია, შიშით ვეღარაფერი ვეღარ მომიტანია და მეზობლებო ვიფიქრე და ერთ რაღაცას მივხვდი დღეს, ჩემთვის არაფერი მინდა, თქვენ მოგიტანთ ყველაფერს და მეზობლებო, თქვენ მოგიტანთ ყველაფერს. მეზობლებო, თქვენ მოგიტანთ ყველაფერს და მეზობლებო, თქვენ მოგიტანთ, თქვენ მოგიტანთ ყველაფერს. მეზობლებო, თქვენ მოგიტანთ, თქვენ მოგიტანთ ყველაფერს. ო, აჰა. ჰა, როგორია? არ მომწონს. არ მოგწონს და წამო დავიშალეთ რა. დავიშალეთ მო.